Salma Bitmirta Piratersia, Gadecema Business Standard, Idris Nishnolovan, Economicul de Business, Siachlebs Business Standard, Iskun Standard, Tatigos, Usareishul, Gihuabit. Sastom Ruebisa de Restornebis Federației Dan Puzneblis, Shalwa Alaverdashulis, Mit Ametabistus, Bunebriu, Climatul Pirobebis Gamo, Budaulis, Dabakurianis, Zamtris, Turistului sezonii Chawarda, Slat Business Standard. Bunebriu, Climatul Pirobebis Gamo, Budauri, Bakurianis sezonii. Statisticile eronului s-au săcurit informații. Titlul urat bine bispasi. Tormentul telefonii a tăiat 10%. Holok erzo săhle bispramete 10% gaizarda. Statistica zice detaliul urat business standardi. Acea listare urban business dacă gmilim scuili proiecte bizarod bine. Detalii biram de nimetuci. Eurozonam și s-a zluat recesia tavida naeritos. Detalii business standardi. Budaursa de Bakurianshi zamtris turistuli sezoni chavarda. Amis shesakheb sastumroebisa da restoranebis federatsiis damphuznebelma ganetsqada. Shalva Alaverdashvili ambobs rom ert-ert turistul kompanias Budaurshi 15000 ebraeli turisti unda chamoeqvana, tumtsa utavlobis gamo viziti ar shedga. Samto kurortze arsebulma klimaturma pirobebma gansakutrebuli problema im kompaniebs sheukhna, romeltats sabanko valdebulebebi aktsa da paralelurat ki uamravi javshnebi gauukhmdat. Amasertuis kadrebis deficitits asociatsiashi saatobrivi anezghaurebis autsileblobaze saubroben da atskhadeben rom vakansiebis miukhedavat msurvelebi dabali khelpasebis gamo dasakmebaze uars atskhadeben. Khunebri klimatori pirovebis gamo gudauri bakuriani sezoni moditvkat chavarda am etapistvis chavardnilia gansakutrebit im pirovebshi rotsa Zemodat sa smolodine bi iko, se tukat gacile bit nakre bi tradiciuli bazre bidan, saris iko tradiciuli bazre batitule bo damanic tiskururte bi stui sesi iko Ruseti da Ukraina, ziritadat da akedan čamo solistom urebi, Azerbaijan tan sazgore dremde čaketi li guaks, da causkom da ahali bazre, se tukat Israeli dan, Perioada tizcabuda zamtris turismis mi-am arturat ganui tareva. Tocmai de atas ebrei turistul a luat de bude. Trumle vii spirvelat de bude. Ro zamtris gama vaşe ebrei le vii cam o deoarece sasrialot. Gasul în zilele următoare, cuartal și cine cuartal tânșe dar bicișat xorabeli udrabi cone bici pasă bici indexi, xutim teli xutim mii ate de procente de gaizerda. Săxtat își monatse mebitorie ta zodă urit în zilele următoare, cuartal și cine cuartal tânșe dar bici pasă bici zirda de apix zirda rogers. Săxt xorabeli bine bici segmentii așa vek erzo săxle bici sualsaz resitat. Orie ta zodă urit în zilele următoare, cuartal și Quartaltan shedarebit ki pasebis zrda orive mimartulebit dafiksirda binebze 12.5%-it, kholo kerzo sakhlebis shemtkhovashi ki 18%-it. Gasul წელს მოგზაურებიდან მიღებულმა შემოსავალმა 2019 წლის მონაცემებს გადააჭარბა და რეკორდული ოდენობა დაფიქსირდა ჯამში მაჩვენებელი 3 miliard ნახევარ ამერიკულ დოლარს აჭარბებს, რაც შეეხება ტურიზმის აღდგენის დინამიკას. Საქართველოში 2022 წელს 5.400.000 საერთაშორისო მოგზაურის ვიზიტი განხორციელდა. Gasul წელს ჯამში საქართველოში 5.000.000 ნახევარი საერთაშორისო მოგზაურის ვიზიტი შედგა, რაც 2021 წელთან შედარებით თითქმის 180%-ით მეტია. Ტურიზმის აღდგენის დინამიკით განსაკუთრებით გამორჩეოდა 2022 წლის დეკემბერი, ამ პერიოდში ქვეყანაში თითქმის 600.000 ვიზიტორი დაფიქირდა. Acearis finanța de economicis ministr ma businessis armu madgenleps municipalitatepsa da sxvadesxva saministroshi dagegmili mskhvili proektebi tsarudgina. Jabo Putkaradzem sakhmtsipo sheskhidvebis statistikasa da mimdinare proektebze isaubra, kompaniebis armu madgenleps shesazlebloba khkondat aseve Batumis meriis mier biudzhetit dagegmil proektebs gatsnobodnen. Acearis finanța de economicis sa ministrostan ertad gaumartet shekhvedra im kompaniis armu madgenlebtan romlebis infrastrukturul მიმართულებით, როგორც ქალაქის მასშტაბით, ასევე რეგიონისა და ქვეყნის მასშტაბით მონაწილეობენ შესყიდვებში, საჯარო შესყიდვებიდან გამომდინარე წარდგენილი იქნა ჩვენი 2023 წლის გეგმები, პროექტები, პროექტების განხორციელების შესახებ, დარგში არსებული გამოწვევების შესახებ, კითხვა-პასუხის რეჟიმში მოხდა კონკრეტული საკითხების განხილვა, ასეთი ტიპის შეხვედრები მნიშვნელოვანია, როგორც
proiectebis, armatebis, gahorcelebis, atunci se va bune brevia, dar ghisa omul care mi-a trebuit. Aceris Republicului bugeti na 7 miliard lars, ahemateba, da, am tanhebi samus da 50% soredatrum, infrastructura de capitaluri proiectebis, ta finansebas, hmardeba, și se va misa tu nișnelovania, rom, troulat gamut schadest, enderebi, troulat mohte, și se va misa halșekulebis, gaformeba, da, uke samșenebu samușaubis, gahorceleba, sored ambizni, ce engau marte sector tan, șehuedrebi, moțuevli, orogorți, aceeași mohuace, asem, sa cartulos, hodas, municipalitate, și region și mohuace, companiebi, samșeneblu, companiebi, gansa cu trebulat, da, ce engau gawațanit, mim din are proiectebi, agreptue, piugeci, gatualis nebuli, tanhebi. Mengoni drouli, da, mizașeț, ne lihot, mi-a septului rob, dreți trevandeli, șehuedra, iho, priet, saciro. Trevandeli, trist că nu s-a credit. Cavet s-a nit, ahal proiecte, romel zedat, șei zleba, biurut, munați leoba, tenderepșita, șeneblu biscutri, trulișevitanot, kidev, tajaris, kalamazebașit. Asursata usaptoeba de gamoțoebis usatisa de soplis meurneobis rigit met hutmete ministeriali Berlinshi konferencia ze sursatze klimatis sulebit gamoțouli negativuri gavlenebi de saumari vitarebit chekhnili krizisi ganihiles ghonisiebashi 90-amde kveqnis soplis meurneobis ministrebi da saertashoriso organizatsiis magali donis tsarmomadgenlebi monatsileobnen mat choris sakartvelodan konferencias garemos datsvisa de soplis meurneobis ministri daestro Chiar nu e bugetul, este niciunul nu s-a cât trebuie regulat, s-a visat un sat ușa pe care va clima de sule bebe, biomrau pe unde bizdatsva, dar trez s-a plus și s-a un sat ușa pe care biz. Otrit arse buli gamot sule bide gamot dinare, zalem niciunul nu ane pe care biz. Eftobli biz zalis cum eva, otrit tanam niciunul ba. Imistris rom uzun opt masa care biz stabilobi uzun opa. Sato produsebit. Shedga konferencis parglebshi ertobliwi komunike, sadats gamokhatulia solidaroba Ukrainis mimart, aseve tsalisxmeva kveqnebis, rom chven ertobliwat vitanamshromlet sasursato usaptobis kutkhit arsebuli gamotsvebis gamotsvebtan gasamklavlebit. Politicuri tvalsazisit umaglesi donis ministerialshi miigo monatsileoba, sadats Kide vertchel, hazgas mitagnișna, soplis meurnis producțiis, țarmobis, dinamica, aseve cartuli, soplis meurnobis producțiis, harishis mișneloba, da, șesadzlebloba, imisarom, male man, girseuli adgili, daim cu idros, uprometi maștabebit, Europul bazarze. Gasul sau sacartolul 1.013.000 tona naftobis șeizina romlis ghirebuleba mați miliards gade aciarba. Dacă statis informații din importi samut stauri procentit gaizer, dar ați sați ovis gazuri obiti cu gampi robebuli. Orieta sau zdaur sau sacartolul naftoproducta bizormut sta șudi procentis sored rusat izganit de rusat izmier Ucraina și șeceram. Rusului naftobis ghirebuleba șeiam țire sored esah mocinda mizezer izgamut Naftobis importi sector ma șeschidobi rusati de gazarda de Azerbaijanul naftobis importi 60% ce am țira. Orieta s-a dat ori celis noiembrie și pulis masa ori miliard și de samut zat hutmete milioni lari de gaizarda informația se eronului banki avrseleps. Kerzod M ori agregat i romelis pact obriuat pulis mtlian masa sa sahaus, economica și cuidmet miliard rvas samut zat i milion lars și adgens. Esma ce nebeli gasul i celis analogi u period tan șederebit ori miliard și de samut zat hutmete milioni lari tmetia. Rați imas niște ausrom celis gan maluba și pulis masa de ahlo obi cuidmet imtali hutimiate di procentit gaizarda. Economica și pulis masis aktivuri zărda orieta stutmeti țălidan daițo. Proces statisticuri mațiune neblebi coerteba pula de agregatebze, monetaru agregatebze, i-a credat ro, pulis masis zărdis tempi, sustadi ghiuia rați, manam de adreu period ce i-o. Irtia eronului bankei refinansrebis gana gueț, ședarebit gazrdil mațiune neblebze i narciuneb, smara mazga așnie, schua monetarul instrumente pi, romli sa șua lebitați, sin am duleși monetarul politicas, am subukebs da, achetan gamam tinare, uirept gazrdil, Pulis masas rats ai saheba gazrdil pasebshi ekonomikashi pasebis saerto donis zrdashi rosat chven inflatsias utsodebt da romelits ukve meore tselia rats sakmaot dzimet virtat atsevs mosakhleobas
Ჩეხება უცხოეთის სიახლეებს შირნაკში გაბარის მთაზე აღმოჩენილ შვიდ ნავთობის ჭაბურღილში ყოველდღიურად 8000-მდე ბარელი ნავთობი იწარმოება. Informația Turkeții energeticisă de bune brivi resurse bis ministrii au celebs misivet snobit sakaris gazis sabadoze amdroistuis ormuțtaze meti gemi mușaops kide verti sadzie bo burguiz dațrebake ahlum de bare raion și țigegmeba. Teritoria ze samușaue bi klimaturi pirobe bis gaunjobe sa bistanave daițreba. Პირველი იანვრიდან დღემდე ბიტკოინის ფასი 37%-ით გაიზარდა და $22,700 მიაღწია, რაც ინვესტორებს კრიპტო ბაზრის მოცულობის გაზრდისა და კრიზისიდან გამოსვლის მოულოდინს უჩენს. შეერთებული შტატების ფედერალური რეზერვის მიერ საპროცესო განაკვეთების ზრდის ტემპის დაკლებამ გავლენა იქონია როგორც ტრადიციულ აქტივებზე, აქციებსა და ბონდებზე, ასევე კრიპტოვალუტის ფასებზეც. Криптовалютების ფასებზე გავლენა იქონია ასევე დოლარის კურსის გაუფასურებამაც, რასაც საპროცენტო განაკვეთების ზრდის ტემპის შენელება იწვევს. Საერთო ჯამში კი კრიპტობაზრის კაპიტალიზაციამ $1 trillion გადააჭარბა. Еврозона 2023 წელს რეცესიას არ შეეხება. Ამასთან მისი ეკონომიკა 0.1%-ით გაიზარდება. Informația Financial Times i-a arătat. Economistii au spus că pentru energoresursele pasis cleba de coronavirusul și așteptă bismoxna, cine ce găte va izdiri tădi factorii problemele scălșe ușor psoplio economic zdrăs. Gamotamis tânăcma jerki de verti twist în experta bi eurozonis perspective obțin dacă au șirabit esimistura de un engans cobilit unsa, așa mat săcu tari prognoze bism gada xedva mauzat. Უბრუნდებით ისევ საქართველოს ექიმების მინიმალური საათობრივი ანაზღაურება საათში 7, ხოლო ექცნების კი 4 ლარითა და 40 თეთრით განისაზღვრა. Სამედიცინო პერსონალის სახელფასო ანაზღაურებისა და შრომის უფლებების აღსრულების თვალსაზრისით პროცესს ახლა შრომის ინსპექცია დააკვირდება. Საკითხი კი ხის წესრიგში მას შემდეგ დადგა, რაც ცნობილი გახდა, რომ მთავრობის ამ დადგენილებას დედაქალაქსა და რეგიონებში რიგ კლინიკებში ექცნების ჩამოქვეითებით უპასუხეს, რათა მათთვის ხელფასები არ გაეზარდათ. Როგორია კონტროლის მექანიზმი და რა სანქციები დაუწესდებათ დამრღვევებს, დეტალებს ახლა მარია მიზორიასგან გავიგებთ. 2023 წლის 1 იანვრიდან მთავრობის დადგენილების თანახმად ექიმების მინიმალური ხელფასი 1260 ლარით, ხოლო ექთნების 792 ლარით განისაზღვრა. Სახელმწიფოს მიერ კლინიკებისთვის ექიმებისა და ექთნებისთვის განსაზღვრული მინიმალური ხელფასის დაწესების შემდეგ გავრცელდა ინფორმაცია იმის შესახებ, რომ თბილისსა და რეგიონებში მოქმედი კლინიკების ექთნები უფრო დაბალ პოზიციებზე გადაჰყავთ, რათა ხელფასი არ მოუმატონ. Ამ ინფორმაციის გაჟღერებიდან რამდენიმე დღეში ჯანდაცვის სამინისტროს დაქვემდებარებაში არსებულმა შრომის ინსპექციამ მანდატის გაფართოების შესახებ ინფორმაცია გაავრცელა, რომელიც 2023 წლიდან ექიმებისა და ექთნების მინიმალური ხელფასის საკითხის შესწავლას გულისხმობს. Აქვე შეგახსენებთ, რომ შრომის ინსპექციის სამსახურს აქვს უფლებამოსილება განახორციელოს სრული ინსპექტირება სამედიცინო დაწესებულებებში, როგორც შრომის უფლებების აღსრულების, ასევე ექიმებისა და ექთნების მინიმალურ ხელფასთან დაკავშირებული საკითხების შესახებ. Ყოველ შემთხვევაში, თუ დადგინდება, რომ დარღვევა არის დანაკლისთ არის ჩარიცხული თანხა, კომპანია დაჯარიმდება და დაევალება იმ თანხის ანაზღაურება, რომელიც დანაკლისად იქნება განსაზღვრული. იმ შემთხვევაში, თუ მოხდება გაუარესება შრომითი ხელშეკრულების ნებისმიერ ასპექტში, ყოველგვარი ესეთი მანიპულაცია სამედიცინო დაწესებულების მხრიდან ჩაითვლება დარღვევად. Სამედიცინო პერსონალს შეუძლიათ სრულიად ანონიმურად მოგმართოს და დარღვევების აღმოჩენის შემთხვევაში ჩვენ შესაბამის რეაგირებას გავატარებთ კანონმდებლობით განსაზღვრულს. Სამართლიანი ეკონომიკის ინსტიტუტის დამფუძნებელი ბექა ნაცვლიშვილი ბიზნეს სტანდარტთან ამბობს, რომ პრობლემები, რომელიც მინიმალური ხელფასის დაწესებას მოჰყვა, რომელიმე კლინიკის დასჯისთანავე მოგვარდება. Შეგახსენებთ, 2019 წელს საქართველოს პარლამენტმა პირველი მოსმენით ჩააგდო მაშინდელი დამოუკიდებელი დეპუტატის ბექა ნაცვლიშვილის ინიცირებული კანონპროექტი, რომელიც სამუშაო დროის დარეგულირებას ეხებოდა. ექნებთან მიმართებაში, რადგან შეიძლება ეხა რეგულაცია შემოვიდეს მე როგორც მესმის, რომ მათ აეგრძალოთ, თქვათ, ერთან ორ სულაშიან სხვადასხვა კლინიკაში მუშაობა, ცვლებიან მდგენელი მთავარი, მაშინ მათი მინიმალური ხელფასი ბევრად უფრო მეტი უნდა იყოს. რაც ნახეთ იგივე, მე მგონი, ლანჩხუთის ერთ-ერთ კლინიკაში, ხო, როდესაც ექცნებს შეუცვალეს, თქვათ, პოზიცია და გადაიყვანეს
ესე იგი უფრო დაბალ პოზიციაზე, რომ მინიმალურ ხელფასს საკითხი მათ არ შეხებოდათ. Ну, ამის ერთადერთი გზა არის, რა თქმა უნდა, შრომის ინსპექცია, იმიტომ რომ შრომის ინსპექციას აქვს ყველანაირი ბერკეტი, რომ დააჯარიმოს ესეთი კლინიკა და დამერწმუნდეთ, რომ ეს ერთ კლინიკას დააჯარიმებენ, უკვე შემდგომში არც ერთი კლინიკა ამას აღარ გამოიმეორებს, გამომდინარე იქიდან, რომ ჯარიმა ну დღესდღეობით შეიძლება არ არის იმდენად მაღალი, მაგრამ მაინც თავისი პრევენციული ხასიათი აქვს. ცხადია, რომ ხელფასის ქვედა მინიმალური ზღვრის დაწესება მიმართულია ეკონომიკებში მუშახელი სარგებლიანობის გასაზრდელად, თუმცა მეორე მხრივ იმ შემთხვევაში თუ მინიმალური ხელფასი ბაზარზე არსებულ წონასწორულ ანაზღაურებას აღემატება, ჩნდება რისკები, რომ ბიზნესი ხარჯის გაზრდის საპასუხოდ შეამცირებს კადრებს, გაზრდის სამუშაო საათებს, ან იძულებული იქნება რეგულაციების გზისავლით სხვა ქმედებები ჩაიდინოს. ეკონომისტთა ერთი ნაწილი საუბრობს შრომითი უფლებების დარღვევაზე, მეორე ნაწილი კი ფიქრობს, რომ მინიმალური ხელფასის ზრდა გამოიწვევს გაზრდილ უმუშევრობას, რასაც საბოლოო ჯამში დასაქმების ბაზარზე პირიქით უარყოფითი შედეგები მოჰყვება. ორი დიდი გამოწვევა რაც არის, ერთი რომ უმუშევრობა იზრდება სინამდვილეში, იმიტომ რომ ბიზნესებს უჩნდება დილემა, რომ ან რაღაცა ისეთ მინიმალურ ხელფასზე გადაუხადონ, რომლის საშუალება არ აქვთ და მაშინ საერთოდ არაცხადებენ ვაკანსიას და შეიძლება დაიხუროს. ძალიან უსამართლო ბიზნესისთვის, ეს არის ჩარევა პრინციპში საბაზრო გარიგებებში. ბაზარს არ ვაძლევთ საშუალებას, რომ იმ ფასზე გადაიკვეთს მოთხოვნა და მიწოდება, როგორც სხვა შემთხვევაში იქნება და ამასთან დაკავშირებით ბევრი სხვა პრობლემები არსებობს, მათ შორის საბოლოოდ შენელებულ ეკონომიკურ ზრდაში ითარგმნება ეს ყველაფერი. იმის გათვალისწინებით, რომ ბიზნესი წელსაც კადრების დეფიციტზე საუბრობს, ამასთან ბაზარზე არსებული კადრების კვალიფიკაციაც დაბალია. შესაძლებელია, ვივარაუდოთ, რომ მინიმალური ხელფასის დაწესებით გამოწვეული უარყოფითი ეფექტების ალბათობა არსებულ რეალობაში უფრო იზრდება. ინვესტიციები გაზმომარაგების გაუმჯობესების კუთხითა და მომსახურების ხარისხისა და უსაფრთხოების უზრუნველ საყოფად მომდევნო 5 წლის განმავლობაში საქართველოს ენერგეტიკისა და წყალმომარაგების მარეგულირებელი კომისიის მიერ ჩასატარებელი ღონისძიებების კალენდარი საკმაოდ ვრცელია. კომპანიები 2023 წლიდან 2027 წლამდე ეფექტიანი ოპერირების კუთხით მილიონობის ლარის დახარჯვას გეგმავენ. უფრო ვწლად თუ რა მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებები მიიღო სემეკმა წლის განმავლობაში და როგორი იყო 2022 წელი საქართველოს ენერგოსექტორისთვის. გადაცემის მეორე ბლოკში სემეკის თავმჯდომარე შეაფასებს ამასთან ელექტროენერგიის ბირჟის ამოქმედებამდე სულ უფრო ცოტა დრო რჩება და საინტერესოა რა ეტაპზეა პროცესი, რომელიც ევროპასთან ასოცირების ხელშეკრულების ფარგლებში ხორციელდება და ორჯერ გადაიდო. ჩემი თანაწამყვანი ნოდარ სირბილაძე გააგრძელებს სტუმართან ერთად საუბარს. დღეს ბიზნეს სტანდარტის კითხვებს დავით ნარმანია უპასუხებს. მე კი ყოველდღე გემშვიდობებით, ნახვამდის. იქო ძალიან დიდი მადლობა, მივესალმები ჩვენს მაყურებელს, ბატონ დავით, მოგესალმებით კიდევ ერთხელ. ბატონ დავით, მოდი დავიწყოთ 2022 წლით. პრინციპში ყოველდღურად მათ შორის ვადევნებდი თვალს, რაოდენ ბევრი ცვლილება იყო, რადგან სემეკის სირგულ განვითარებულ მომენტებში იყო ბევრი ინოვაციური, ასე ვთქვათ, პროდუქტის დანერგვა, იყო ბევრი გამოწვევები. ძირითად გამოწვევებზე რომ ვისაუბროთ, რა იყო 2022 წელს და სემეკის, ასე ვთქვათ, ძირითადი მიღწევები ამასთან დაკავშირებით და შემდგომში უფრო დეტალურადაც გავშლით პროცესებს. თავარი გამოწვევა, როგორც წესი, სამომხმარებლო ტარიფებია და ის, რომ ასე ვთქვათ, ამ მუდმივად ცვალებადი გარემოს პირობებში და მით უმეტეს ჩვენს რეგიონში არსებული, ასე ვთქვათ, საომარი მოქმედებებიდან გამომდინარე ყველგან ენერგომატარებლებზე ფასების ზრდის პირობებში შეგვენარჩუნებინა, ასე ვთქვათ, მინიმუმ იგივე ტარიფები. ეს იყო ერთ-ერთი უმთავრესი გამოწვევა და ამოცანა, რომელიც მარეგულირებულ კომისიას ჰქონდა და როგორც ელექტროენერგეტიკის, ასევე გაზმომარაგების კუთხით კომისიამ ეს მოახერხა სხვადასხვა, ასე ვთქვათ, ფაქტორებიდან და, ასე ვთქვათ, მეთოდოლოგიიდან გამომდინარე, რომელთა ჩვენ ხელმძღვანელობ ტარიფების დადგენის დროს. ამიტომაც ელექტროენერგიის ტარიფი, რომელსაც ჩვენ გადავხედეთ გასული წლის აგვისტოს თვეში, დავტოვეთ უცვლელი ბაზრის გახსნამდე და დეკემბერში დავადგინეთ ასევე ბუნებრივი აირის ახალი სამომხმარებლო ტარიფები, საიდან გამომდინარეც, ასე ვთქვათ, ეს ტარიფები დარჩა უცვლელი.
Kibazo, sa intereso ro beuri saubrebi midioda zustad gazis tariftan dakavshirevit, me makhsus iqo edgvari panikas, rom sheizleboda gazreliqo, tumsa es gazis tarifi shevinarchunit isev arsebul nishnulze. Sa intereso es gadakhedvis protsesi baurebels upro natla dauxnat, ramdekhanshi ertkhel asetvkat akhortsilebs semeki am protsesze. Sa intereso shendgomshi kidev ramdekhanshi shemdeg igegmeba ro isev gadaikhedos tundas elektroenergiis da gazis tariftan dakavshirevit. Comisia adre tarifeb sadginda qovelcilura da qovelcilis dekemberi iqo satarifo periodi, shemdeg ukve chven gadavedit upro sashualo adian dagegmuaze. Pirlovat dadginda 3 tsilis tsin 3 tsiliani tarifebi bunebrivo aerze tsels, bunebrivo aeris ganatsilebaze tarifebi davadginet 5 tsilis vadit, anu kide upro gzelo adiani periodi avighet, rats nishnavs imas rom tu valutis kursi argauaresteba mnishvelovna da an sva parametrebis arsebiti tsvleba ekneba ki batono sva tanabar pirovebshi rogorc ekonomistebi khmarobt kholme am termins bunebrivi aeris tarifebis gadakhedvas komisia ar gekmos rats shekheba elektroenergiis tarifebs elektroenergiis tarifebi dadgenilia bazris gakhsnamde da shesabamisad ase vtkvat am zamtris ganmavlobashi sakats ari gegmeba am tarifebis gadakhedva tumsa bazris gakhsnes protsesshi ubrolo dakhali komponentebi shemova tarifebis dadgenis dros magram akats chven raime sakhesatas arvelodebit es ari igive vtkvat birzhis momsakhurebis komponenti anu sabirzho komponenti ubalansobis komponenti romlis ari ase vtkvat am გახსნილი ბაზრის პირობებში ახალი ტარფის კომპონენტები რომელიც შემოდის სხვა კომპონენტები ასე თქვათ გარკვეული თვალსაზრისით უფრო ასე თქვათ შემცირდება აქედან გამომდინარე ხას უსვამ იმას რომ ამ ეტაპისთვის ელექტროენერგიის ტარიფების გაზრდაც როცა ბაზარი გაიხსნება მოსალოდნელი არ არის. საინტერესო არის ბაზრ ბირჟასთან დაკავშირებული ფაქტებზე საუბრობდი. თქვენი აზრით ეს შეიძლება იყოს ერთ-ერთი ესეთი მნიშვნელოვანი კომპონენტი, რომელიც შემდგომში ზეგავლენას მოახდენს უკვე ფასების კორექტირება ცვლილებებში. ვერ მოახდენს, ეს არის იმდენად ასე თქვათ ნულს შემდეგ უმნიშვნელო კომპონენტი, რომ ვერ მოახდენს. უბრალოდ ბირჟას ასე თქვათ თავისი საოპერაციო ტარიფი დაუდგინდა სატარიფო მეთოდოლოგიის შესაბამისად კომისიის მიერ, რომელიც როცა გაიხსნება ბაზარი, შემდეგ უკვე ასე თქვათ პოვებს ტარიფზე ასახავს. კი ბატონო, ალბათ უნდა შეგვიძლია მაყურებელი დავამშვიდოთ, რომ ამ არსებულ რეალობაში სხვა თანაბარ პირობებში ჯერჯერობით მაყურებელი დავამშვიდოთ და მშვიდად გავაგრძელოთ შემდეგი საკითხების განხილვა. კი ბატონო, აი მაყურებელი ვახსენეთ და 2022 წელს ერთ-ერთი ყველაზე გახმაურებული თემა მათ შორის იყო ეგრეთ წოდებული კომუნალური გადასახადებთან დაკავშირებით დარიცხული თანხები, რომელზეც უამრავი პროტესტი იყო, რომ ზედმეტობი დარიცხული იყო და ასე შემდეგ. თქვენ შემდგომში აიღეთ პასუხისგებლობა და უკვე შესაბამისი ასე თქვათ ის საფუძველზე ჩამოუწერეთ ზოგიერთ ეს ზედმეტად დარიცხული დავალება. აი ამ კუთხით 2022 წელი რომ შევაჯამოთ, საინტერესოა ჯამში გამოცულობის თანხების ჩამოწერა მოხდა უშუალოდ მომხმარებლებისთვის და გარდა ამისა ეს პრობლემა როგორ ფიქრობთ აქტუალური იქნება თუ არა 2023 წელსაც თუ ერთგვარად ისწავლეს უკვე ჭკუა შესაბამისი ენერგო გამანაწილებელმა კომპანიებმა და ისინი ასეთ შემთხვევებს აღარ მიმართავენ. Tu gaxsot problema iqo dedakhalakshi adre tvis svada svo periodchi modiodnen inkasatorebi da svada svo periodchi axtende mrtskhvelis saketkhos chven es qolaperi ertian standardchi movaktsiet da gasuli tslis yanuridan ukve qoveli tvis bolos kitkhuloben bolo dgheebshi mrtskhvelze shesabamisa daketeben daritsvas aman ase tvkat garkveuli areuloba gamoiqvia თბილისის ელექტრომიწოდებელ კომპანიაში და თელაში, საიდან გამომდინარეს მოხალხეებს მოუვიდათ იმაზე მეტი დარიცხვები, ვიდრე ისინი საშუალოდ მოიხმარდნენ. ამიტომაც სენეკმა შეისწავლა მოხალხეების განცხადებები. ნახეთ, რომ იყო შესაბამისი ასე თქვა ბაზასთან დაკავშირებული არასწორი დარიცხვები. კომისია შევიდა თელაში და თელმიკოში და შემოწმება განხორციელდა, ანუ გასვლითი აუდიტი ჩავატარეთ, საიდან გამომდინარეც დავაკორექტირებინეთ მათ ყველა არასწორად დარიცხული თანხები. ხოლო რაც შეეხება უფრო ადრინდელ პერიოდში ასე თქვათ დარიცხულ არასწორ თანხებს ან ხანდაზმულ დავალიერებებს, რომელიც იყო 2022 წელს კომისია აქტიურად მუშაობდა და 1.2 მილიონ ლარზე მეტი ჩვენ ესეთი თანხა ჩამოვაწერეთ.
როგორც ფიზიკურ, ასევე იურიდიულ პირებს. ბატონო, საინტერესოა ენერგეტიკულ სექტორზე ვსაუბრობთ ამ შემთხვევაში და კიდევ ერთი მახსოვს თქვენი განცხადება დარღვევებთან დაკავშირებით, რომ ენერგეტიკულ სექტორში კომპანიები, რომლებსაც შევამს დარღვევები გამოუშვებათ, ის მათი, ასე ვთქვათ, ჯარიმის ოდენობა, მათზე დაკისრებული ჯარიმის ოდენობა კიდევ უფრო მეტად უნდა გაიზარდოს. აი ამ შემთხვევაში ეს დარღვევა შეიძლება განვიხილოთ თუ არა ის პრეცედენტი, რაზეც ვსაუბრობთ, რომ ზედმეტობით თანხები ერიცხებოდათ მომხმარებლებს იმ პერიოდში ჩვენ კომპანია 75000 ლარი დავაჯარიმეთ, ანუ მაქსიმალური ჯარიმა გამოვიყენეთ თელასისთვის, რომ ყოფილიყო ასე თქვა კანონმდებლობით გათვალისწინებული კიდე უფრო მეტი ჯარიმა, კიდე უფრო მეტით დავაჯარიმებდით. ეს და სულ რამდენიმე кейსი იყო, საიდან გამომდინარეც კომისიამ მიიჩნია, რომ ჯარიმის მოცულობა იმაზე ნაკლებია, ვიდრე ზოგიერთი ტიპის სამართალ დარღვევა. ამიტომაც როცა ჩემი წლიური ანგარიში იყო საქართველოს პარლამენტში, მე მივმართე პარლამენტს და უთხარი, რომ ჩვენგან შემოვა წინადადება ჯარიმის მოცულობების გაზრდასთან დაკავშირებით და ვითხოვე პარლამენტის გამხარდაჭერა, რომ დაინიცირდეს აღნიშნული საკანონმდებლო ცვლილებები. პროექტი ჩვენი მხრიდან მზად არის, შიდა განხილვებს გადის და შემდეგ უკვე გადავაგზავნით. კი ბატონო, როგორც რამდენით უნდა გაიზარდოს ეს ეგვარი წერი, რაც იყო 75000, უნდა გაორმაგდეს მინიმუმ ჩვენი აზრით და ჯარიმას უნდა კონდეს როგორც ფისკალური, ასევე პრევენციული ფუნქცია და უფრო მთავარი ჩვენთვის არის პრევენციული ფუნქცია უნდა კონდეს. კომპანიამ უნდა იცოდეს, რომ თუ მისი თანამშრომელი ან კომპანია, ასე ვთქვათ, დაარღვევს კანონმდებლობას, მას ისეთი ჯარიმა დაეკისრება, რომელიც მერე მისთვის უკვე ასაწევად იქნება ცოტა უფრო მძიმე დართული და როცა კომპანიის მენეჯმენტს მოთხოვს მისი დამფუძნებლები უფრო სერიოზულად პასუხს. თავის დროზე იყო 5000 ლარი, შემდეგ გაიზარდა 75000 ლარამდე, ჩვენ ახლა ვფიქრობთ, რომ მინიმუმ უნდა გაორმაგდეს. აქედან გამომდინარე, შემდეგ უკვე ვნახოთ რას გადაწყვეტს პარლამენტი, თუმცა დარწმუნებული ვარ, რომ მიიღებენ ამას, იმიტომ რომ თვითონ დეპუტატები გამოხატავენ ხოლმე არაერთხელ უკმაყოფილება ცალკეული კომუნალური კომპანიების მხრიდან და მოგვიწოდებენ, იმიტომ რომ პარლამენტია ჩვენი ზედამხედველი, ხო ჩვენი ზედამხედველი სხვა არ ყავს, მოგვიწოდებენ, რომ უფრო მკაცრები ვიყოთ კომპანიებთან მიმართებაში. რამდენჯერმე გამოვიყენეთ კანონმდებლობით უკვე არსებული მაქსიმალური, ესე ვთქვათ, მკაცრი ნორმა, ამაზე მეც კანონი არ გვიშვებს. თუ ასე ვთქვათ, მიიღებენ შესაბამისულებს და გაგვიშვებს კანონი და მსგავსი დარღვევა იქნება, კომისია მაქსიმალურ ჯარიმას გამოიყენებს და არ მოერიდება. ამ პროცესებს აუცილებლად დავაკვირდებით ჩვენ და შემდგომში მაყურებელსაც, როდესაც უკვე უფრო და უფრო დაიძრება პროცესები, ვამცნობთ დეტალურად ინფორმაციას. საინტერესოა ეს ჯარიმის ოდენობა არა მხოლოდ თბილისში გამონაწილებელ ელექტრონიკის გამონაწილებელ კომპანიას, არამედ რეგიონებში არსებულ კომპანიას ყოველას დაფარავს, ხო? ჯარიმები რასაკვირველია ყოველას ეხება, ჯარიმები არის სამართალდარღვევების მიხედვით და არა თქვათ დედაქალაქი რეგიონები ან კომპანიების მიხედვით. შესაბამისად, ცალკეულ სამართალდარღვევებზე სხვადასხვა ტიპის ჯარიმები იქნება განსაზღვრული. ისევ ენერგეტიკულ სექტორზე უნდა კითხოთ, მათ შორის ეხლა უახლესი მონაცემები ESCO-ს პლატფორმაზე, რაც გამოქვეყნდა, საკმაოდ პოზიტიურია ელექტროენერგიის ექსპორტის მიმართულებით. 80 მილიონ დოლარზე მეტი ელექტროენერგიის უკვე ექსპორტი განხორციელდა, რაც ერთგვარად შეგვიძლია ვთქვათ, რომ რეკორდული მაჩვენებელიც არის და თუმცა არის ასევე მოლოდინები ჩვენ მათ შორის ეკონომიკის სამინისტროსთანაც ქონდა ჭიდრო კომუნიკაცია ამასთან დაკავშირებით, რომელმაც თქვეს, რომ 2023 წელს პირიქით კიდევ უფრო მეტად გაიზარდება ელექტროენერგიის მათ შორის გენერაციას და შემდგომში უკვე მისი ექსპორტის ნაწილიც. ცხადია, რომ ენერგეტიკული სექტორის ერთგვარი პოლიტიკა, როგორ უნდა განვითარდეს, არის ეკონომიკის სამინისტროს პრეროგატივა, მაგრამ მე მაინტერესებს თქვენი ხედვა და თქვენი მოლოდინები, როგორ ფიქრობთ, ეს ტენდენცია ზრდის გენერაციის კუთხით, ან თუნდაც ელექტროენერგიის ექსპორტის კუთხით, გაგრძელდება თუ არა და თქვენი აზრით უნდა არსებობდეს იმედი იმისა, რომ ავითვისებთ უფრო მეტ პოტენციალს 2023 წელს? თავარია იყოს კარგი ჰიდროლოგია, იმიტომ რომ ჩვენ საექსპორტო ენერგია გვაქვს ძირითადად, ასე ვთქვათ, კარგი ჰიდროლოგიის მხარძზე, ან უხვინალექები, რომელიც გაზაფხულზე იძლევა საშუალებას, რომ ადგილობრივი მოთხოვნა სრულად დაკმაყოფილდეს და ჭარბი ენერგიაც გაჩნდეს საექსპორტოდ, არის ის მთავარი რამ, რომელიც განაპირობებს, ასე ვთქვათ, ექსპორტის მოცულობას. პოლიტიკა, რომელიც ჩარშან გატარდა, რომ რაც სიჭარბეა მაქსიმალურად ეცადოთ და გავიტანოთ, იყო სწორი, როგორც ასე ვთქვათ, ეკონომიკური, ფისკალური, ასევე გეოპოლიტიკური თვალსაზრისითაც და ის, ასე ვთქვათ, დეფიციტი ენერგიის ამ პერიოდში, რაც არსებობდა ჩვენს მეზობელ ქვეყნებში და ჩვენთან სიჭარბე კარგად იქნა გამოყენებული და მართლაც უპრეცედენტოდ მაღალი შემოსავალი მიიღო
engurhesma da sva organizacije manulemats kaitanech arbi energia da es tendencia unda gagzeldes da es politika unda gagzeldes rats ikneba ase tvat hidrologiidan gamomdinare am periodchi sicharbe es sicharbe unda იქნას გადაილი არის ცალკეული შემთხვევები, როცა მაგალითად თქვა თფოსადგურების მიერ გამომუშავებული ენერგიის გატანა ხდება მაგალითად სომხეთში. ესეც სწორია, შემოგვაქვს გაზი, პროდუქცია იწარმოება ქვეყანაში, გადის საზღვარგარეთ, შემოდის ვალუტა, მისი ნაწილი რა თქმა უნდა გაზის ფასის დაფარვას მარდება, მაგრამ გარკვეული ეს თქვა მოგება რჩება ადგილობრივ კომპანიებს და შესაბამისად ბიუჯეტშიც დამატებითი ეს თქვა შემოსავლები ჩნდება. კი ბატონო. კი ბატონო. აი ჰიდროლოგია ახსენდა ჰიდრორესურსებს, ესევიც რა ვიღოთ ელექტროენერგიის გენერაციის მთავარი მოთამაშია მოკლედ ჩვენთან საქართველოში, თუმცა საინტერესოა იმათ შორის თქვენი სემეკის წევრი, როდესაც იყო ჩვენთან გადაცემაში, საინტერესო რა თქმა უნდა ჩამჩა მონებაში, ეს იყო პოტენციალი, რომ სამწუხაროდ დაახლოებით 20-25% ფარგლებში ვიყენებ ჩვენს ჰიდრო ასე თქვა რესურსებს. საინტერესოა თქვენ ამ პროცესს როგორ უყურებთ, იმ შემთხვევაში თუ უფრო აქტიურად მოხდება თუნდაც ცირე საშუალო ჰესების განვითარება, შესაძლებლობა გვაქვს თუ არა, რომ მეტწილად უფრო მეტად დამოუკიდებლები ვიყოთ ენერგეტიკულ ასე თქვათ სექტორში და თვითმკმარი, როგორც ასე თქვათ იძახიან ხოლმე, იმიტომ ეს მაინც ითვლება სტრატეგიულ პროდუქტად. თქვენი აზრით ამის შესაძლებლობა არსებობს ჰესების ხარჯზე, თუ ამ ჰესებს უნდა მიეხმაროს მათ შორის იგივე განახლებადი ენერგიის მიერ ასე თქვათ გამომუშავებელი ელექტროენერგია? ჩვენი ენერგეტიკული სისტემისთვის საბაზისო მაინც არის ჰიდროენერგია, ხოლო რაც შეეხება ქარს, მზეს და სხვა განახლებად ენერგიებს, ეს არის მისი დანამატი, ზედნაშენი, შემავსებელი, შეიძლება ესე უწოდოთ ამ ყველაფერს, რაც ნამდვილად ესე ვთქვათ კარგია, ანუ განახლებადები მაქსიმალურად, ამ შემთხვევაში ჰიდროს არ გულისხმობ მზე, ქარი და ასე შემდეგ, უნდა ინტეგრირდეს სისტემაში, ვიდრე სისტემა შეუძლია ამ ყველაფრის აწევა, ატანა და დაბალანსება. მაგრამ ესენი არის რიგ შემთხვევაში არასტაბილური წყაროები, მაგალითად დღისით გამოიმუშავებს მზე ჭარბ და კარგ ენერგიას საფხულში მაგალითად, მაგრამ ამ დროს მოხმარება ესე ვთქვათ ამ პერიოდში ნაკლებია, პიკი ჩვენ სხვა დროს აქვს. დილა საღამოს ზამთარში გვაქ, ამიტომ ხო და სისტემას ჭირდება ასე ქარის შემთხვევაშიც, როცა კარგი ქარია, გამომუშავება მაღალია, როცა ქარი ჩადგება შედარებით ნაკლებია გამომუშავება ან ჭირდება ქარის სადგური, ამიტომ ელექტროსისტემას უწევს ისევ საბაზისო სადგურებიდან, ანუ ჰიდრო სადგურებიდან ენერგიის აღება და სისტემის დაბალანსება იქ, სადაც თავის დროზე მზე გამოიმუშავებდა და საღამოს უკვე მზე აღარ არის, ამღრობლიან ამინჩი აღარ არის, ან სადღაც ქარი გამოიმუშავებდა და ქარი ჩადგა. ამიტომაც საბაზისოზე მთავარი აქცენტი უნდა გავაკეთოთ კვლავაც და ის ასე თქვათ რესურსები და პოტენციალი, რაც გვაქვს გარემოს დაცვითი წესების ასე თქვათ შესრულებით, მისი უზრუნველყოფით უნდა გავაგრძელოთ. ჩვენ არ გვაქვს ფუფუნება უარი თქვათ ჰიდრო რესურსებზე და მილიონობით, ასეულ მილიონობით ლარის ენერგია შემოვიტანოთ დეფიციტის პირობებში. თუ ასე ვთქვათ გარემოს დაცვითი თვალსაზრისით უწინარი ჰესია და რაღაც ასე ვთქვათ მნიშვნელოვან გავლენას არ ახდენს, ეს უნდა ავაშენოთ. გეზეშეების განხილვა საჯაროდ უნდა მოხდეს და ასე ვთქვათ ყველამ თავისი სიტყვა უნდა თქვას. სამწუხარო მწვანეების სიტყვა უფრო მეტად ისმის და მეორე მხარის საზოგადოების ხმა ცოტა ნაკლებად და ინფორმაციას ალბათ არ მიეწოდება სათანადო თქვა ადამიანებს. ეს ხმა ცოტა უფრო მაღლა უნდა ისმოდეს და შესაბამისად სწორია გადაწყვეტილება იგივე თქვათ ნამახვანესთან დაკავშირებით. კი ბატონო, თუ გადის ინვესტორი და ასე თქვათ თავსანებებს პროექტს, ამით ეს პროექტი არ უნდა დავაკონსერვოთ, სახელმწიფო უნდა ჩაერთოს თვითონ და სწორია ეს გადაწყვეტილება, რაც მიიღეს და მანვე უნდა გააკეთოს ამ შემთხვევაში ეს პროექტი და შესაძლოა მე ოპერირებისთვის გადასცეს ვინმეს, ან საჯარო კერძო პარტნიორობით გააკეთოს. ამ შემთხვევაში სახელმწიფოს და ასე ვთქვათ ამ ზოგიერთ შემთხვევაში მარგინალურ ჯგუფებს, ზოგიერთ შემთხვევაში მართლაც ასე ვთქვათ ქვეყანაზე, ვისაც შესტკივა გული, მოუწევთ დისკუსია, ჩაერთვებიან ექსპერტები, სპეციალისტები, თუ რაღაცა დასკვნას აკლია, ალტერნატიული დასკვნა გაკეთდება, დასკვნა შეივსება და ესე კონსენსუსის გზით უნდა გაგრძელდეს ამ
სადგურის და სხვა სადგურების მშენებლობა. კი ბატონო, აი ალბათ ეს იყო ერთგვარი ხარვეზი ინფორმაციის სწორად მიწოდებასთან დაკავშირებით, რაც დაუშვიდა იმედია, რომ ეს ხარვეზები უკვე გამოსწორდება და კარგია თავის პოლიტიკაში გაგვიჭირდება, ძალიან გაგვიჭირდება. არაფერს ასე თქვათ თითიდან გამოწვეულს არ ვამბობ. ჩვენს რეგიონში 20 ცენტია თურქეთში, მაგალითად თხიურ ბაზარზე ფასი 19-20 ცენტია ბოლო რამდენიმე თვეა და ესეთ პირობებში როცა თურქეთიდან იმპორტ შემოიტან გაგვიძვირდება დენი. გაძვირებული დენი გაძვირებულ წარმოებას ნიშნავს, ბევრი წარმოება გაჩერდება. ბევრი ადამიანი სამუშაოს დაკარგავს და სახლში თუ დღეს პირობითად თქვათ ვიღაცა იხდის 100 ლარს 200 ლარს გადახდა მოუწევს ელექტროენერგიის გადასახადის ახლა ეს უნდა ვიცოთ. 2-3 წელიწადში შეიძლება უფრო მალეც თუ ჩვენ ჰიდრო რესურსები არავითვისეთ ეს რეალობა დაგვიდგება და გავიხსენებთ მერე ჩვენს ნათქვამს ამ სტუდიაში. ნამდვილად ძალიან სწორად აღნიშნეს და იმედია რომ მოსახლეობის ცნობიერების მიმართულება მაღლების მიმართულებითაც შესაბამისი პოლიტიკები გადაიგმო. ცოტა დრო გრჩება ძალიან და მინდა ერთი კითხვა მოვასწრო, მოკლედ ამ ენერგეტიკულ ბირჟას ვერცდებით, ამასაც უნდა შევეხოთ. მე როგორც ვიცი, გასული წლის ბოლოს სატესტო რეჟიმში უკვე მიმდინარეობდა ენერგეტიკული ბირჟა, სადაც მოთამაშეებს შესაძლებლობა ჰქონდათ ერთმანეთის ვაჭრობის. უშუალოდ ამ სატესტო რეჟიმი და როდის გამოვალ და რეალურად როდის დაიწყება უკვე გახსნა ამ ენერგეტიკული ბაზრის, აი სთან დაკავშირებითაც მოკლედ როგუთხრით. ბირჟას ტესტირება გაუვლია სახელმწიფო სახელმწიფო ელექტროსისტემაში ტექნიკური საკითხები, რომელთა მოწესრიგება სისტემის ახალი მოდელი დაბალანსებაზე მიდიოდა პრაქტიკულად ბოლოშია გასული ამდენად სისტემა ბაზრის გასახსნელად მზად არის. დღეს არსებული, ასე ვთქვათ, უბრალოდ გასულ წელს თავრობის მიერ მიღებული გადაწყვეტილების საფუძველზე ბაზრის გახსნის თარიღი არის მარტის ბოლო. შესაბამისად დაველოდოთ, თუ ასე ვთქვათ გეოპოლიტიკურად მეტაკლებად ასე ვთქვათ სტაბილური სიტუაცია იქნება, ესეთ შემთხვევაში შესაძლოა რომ გაიხსნას ბაზარი ამ პერიოდში. თუმცა გახსოვთ თქვენ თავრობამ რატომაც გადადო ბაზრის ბოლო გახსნა, იყო ის რომ ძალიან სწრაფად წავიდა ჩვენს რეგიონში ფასები მაღლა და დეფიციტურ თვეებში. ასე ვთქვათ, როცა იმპორტ დამოკიდებული ვართ და იმპორტირებული ენერგიის ფასი ძალიან ასე ვთქვათ, ყისიერად გაიზარდა, ბაზრის გახსნა ავტომატურად ნიშნავდა შიგნით ფასების გაზრდას. ამიტომაც სწორი გადაწყვეტილება მიიღო გეოპოლიტიკური სიტუაციიდან გამომდინარე თავრობა. ნახოთ გაზაფხულზე როგორ იქნება. დავალოდოთ მარცხი მედია სხვა თანაბარ პირობებში უკვე არაფერი აღარ შეიძლება და ეს ბირჟაც გაიხსნება. ძალიან დიდი მადლობა ესეთ საინტერესო საუბრის და გადაცემის სტუმრობისთვის. სემეკის თავმჯდომარე დავით ნარმანია იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. დღეისთვის ბიზნეს სტანდარტის ეთერში სულ ეს იყო. მე მინდა წარმატებული დღის სურო, ჩვენ ტრადიციულად უკვე ხვალ 17 საათზე შეხვდებით ისევ ერთმანეთს ესეთი მნიშვნელოვანი სიღრმისეული საინტერესო სიახლეებით, ასე რომ დროებით.